სახელმწიფოებმა საბრძოლო მომზადების 3-თვიანი კურსი დაიწყეს. პროგრამა განახლებულია და საწყისი საბრძოლო მომზადების კურსში ესაბამება, რომელსაც საკონტრაქტო სამხედრო სამსახურის მსურველები გადიან. რეკრუტები ამ ეტაპზე პოლიგონზე იარაღის გარეშე სამწყობრო ილეთებს ეუფლებიან. შემდეგ კი ჯარისკაცის მოვალეობების შესახებ საკოლექციო კურსს დაესწრებიან. მინისტრი და გენერალური შტაბის უფროსი ახალწეულთა საცხოვრებელ პირობებს ადგილზე გაეცნენ. მოინახულეს სამედიცინო პუნქტი და კვების ობიექტი. ალგეთის ბაზაზე ახალწეულთა საბრძოლო მომზადების კურსს ამჟამად 398 რეკრუტი გადის. გაწვევის პროცესი გრძელდება და ალგეთში საბოლოო ჯამში 700 ახალწეულის მომზადება იგეგმება. ვესაუბრეთ ხელმძღვანელობას, ყველა შენიშვნა, ყველა პრობლემა, რომელიც წამოიჭრა ამ ეტაპზე გადაჭრილი იქნება უახლოეს მომავალში. მოტივაცია არის მაღალი, თითოეული მათგანი აცნობიერებს თუ რატო არის შერეულ ძალებში და მოხარულები არიან, რომ თავის წვლილს იღებენ თავის სამშობლოს უსაფრთხოების საქმეში.